დღეს ასევე ჩვენს ტელემაყურებელს ერთს კარგ ამბავზე ვეპატიჟებით. მით უმეტეს საქართველოს ხმა რუსთავიორის საღამოს ეთერში დღესაც მაყურებელს დაუვიწყარ შოუს პირდება პროექტში. დასარჩენად შეგახსენებთ, რომ ამჯერად 8 კონკურსანტი იბრძოლებს: გიორგი ლაფაჩიშვილი, მარიამ მესხიძე, ბარბარე ქოქაშვილი, დათუნა მესტვერვიშვილი, ნენე სიხარულიძე, მარიამ ბიგვავა, გიორგი ფრუიძე და ნიკოლოზ დაცვლიშვილი. სწორედ ეს მონაწილეები წარსდგებიან თქვენს წინაშე მრავალფეროვანი მუსიკალური პროგრამა. ვინ გაამართლებს მსმენელის ნდობას, ამას რა თქმა უნდა რამდენიმე საათში გავიგებთ და აქვე შეგახსენებთ, რომ პროექტს ერთი მონაწილე დატოვებს და ყველაფერს თქვენი ზარები და SMS-ები გადაწყვეტ. საქართველოს ხმის ცოცხალი კონცერტი დღეს 22 საათზე დაიწყება, ასე რომ დღეს განსაკუთრებული კონცერტი იქნება, რადგან ქართული სიმღერის ტური იგელოდებათ და მონაწილეებთან ერთად ჰერიო, ახალგაზრდული კაპელა, გორის გოგონათა გუნდი და ასევე ანსამბლი 7 კაცსა წარსდგებიან მაყურებლის წინაშე. ამიტომ აუცილებლად ერთად უნდა დაველოდოთ დღეს საღამოს მეგა შოუს 21 საათიანი კურიერის დასრულებისთანავე სწორედ ეს მუსიკალური ახალი თავგადასავალი გველოდება ყველას ერთად წინ მონაწილეებს. რა თქმა უნდა, მე ძალიან დიდ წარმატებას ვუსურვებ და უკვე მაყურებლის რიგებიდან დავტკბებით აი ამ სანახაობით და მუსიკალური ნომრებით. მე იქ ვიქნები და შესაბამისად გავამხნევებ თითოეულ მათგანს. თავისთავად ცხადია და თუ გსურთ რომ თქვენი რჩეული იხილოთ შემდეგ ტურში, აუცილებლად უნდა დარეკოთ და დაამესიჯოთ შესაბამის ნომრებზე. თქვენი ჩართულობა არის გადამწყვეტად მნიშვნელოვანი. ისინი ძალიან ღელავენ ხოლმე სცენაზე გასვლის წინ და ყოველთვის ელოდებიან თქვენგან გულშემატკივრობას, რაც აისახება საბოლოო ჯამში ზარებში. ასე რომ თუ გსურთ რომ მართლაც ის ადამიანი იხილოთ შემდეგ ტურშიც, არ დაიშუროთ. მობილური ტელეფონი მთავარი ინსტრუმენტია, შეიძლება ითქვას მაყურებლის მხრიდან იმისთვის, რომ თავისი რჩეული გადაარჩინოს, გადაიყვანოს შემდეგ ტურში. დღეს მართლაც საოცარი სანახაობა. ძალიან საოცარი ტური არის ჩვენს ტელემაყურებელს, იმიტომ რომ ეს მონაწილეები და პლუს ამას კიდევ ჩვენი საოცარი შემსრულებლები, რომლებიც გამოჩნდებიან საქართველოს ხმის სცენაზე. 22 საათი დაიმახსოვრეთ.